სამეგრელოში კურორტ ლებარდეს მთებში სამხედრო წვრთნები მიმდინარეობს. ლებარდესკენ მიმავალი ერთადერთი საავტომობილო გზა კი სამხედროებს აქვთ გადაკეტილი. ადგილობრივები მეცხრე არხის ჟურნალისტებთან ყვებიან, რომ წვრთნები მას შემდეგ დაიწყო, რაც ირაკლი ალასანიამ განაცხადება გააკეთა, რომ ზუგდიდში უკანონო შეიარაღებული დაჯგუფებები ექმნება. ადგილობრივები ამბობენ, რომ სწორედ აჟიოტაჟის შემდეგ ზუგდიდიდან ლებარდეს მთებში გადმოინაცვლეს. უფრო დაწვრილებით 9 საათზე დღის მთავარ გამოშვებაში რახავთ. არის სამოქალაქო ფორმაში. ვერ გეტყვი რახავს. არ მაქვს უფლება. რო დადიან ამ ცენტრში სამხედრო მანქანები, დღეს დადიან დღესიდაც, ღამითაც, მაგრამ ახლა იქ რა საკეთებენ და რა ხდება იქ, ამას ეს ინფორმაცია ნახდათ მე არ ამაგდა. ალასანიამ რო გააკეთა ეს განცხადებები, მის მერე არიან ესენი აქეთ რა, არ ვიცი ახლა იმას უკავშირდება თუ ამას უკავშირდება, მაგრამ იმ პერიოდიდან არიან უკვე აქეთ რა.